Colegebo. Შემოტანილია ორი ვარიანტი კანონის. Ერთი არის როგორც ეგრეთ წოდებული რუსული კანონი, რომელიც ძალიან ლიბერალურია, არაფრის მომცემი და ნახევრად კანონი. Და მე ვიხდები ჩვენ კოლეგების განცხადებას არარუსულ კანონს. Რაც შეეხება ამერიკულ კანონს, მე მიმაჩნია დღეს უფრო მკაცრი უნდა იყოს საქართველოში ეს კანონი. Ეხლა რაც შეეხება America și Ertebul Statebs. Ai să te didi cu ecana, rogoli să America și Ertebul Statebia. Tavi se teli sisteme bit. Is masav se scanui, atas ca să uzda trometit lidan, da es canoni mușaobs. Tavi se cu ecnis, America și Ertebul Statebis, interese bidan gamom dinare, aris es canoni. Ce n-a să te patara cu ecana vart? Შეიძლება ჩვენ ქვეყანას არ ჭირდება ასეთი კანონი. Თუ ჭირდება იმისათვის, რომ უფრო დამოუკიდებლობის ხარისხი ავამაღლოთ. Ეს ერთი და მეორე. Საუბარია დღეს კონსტიტუციაზე და კონსტიტუციის 78 მუხზე. Როგორ ფიქრობთ? Აი იქ ჩანაწერი, რომელიც არის ინტეგრაცია. Ეს არის თუ არა ინტეგრაცია თუ ჩვენ ევროპულ ან ამერიკულ კანონს მივიღებთ. Ან და მივიღებთ კანონს, რომლის შინაარსი და სულისკვეთება იქნება ევროპული ან ამერიკული. Დიდი მადლობა.